წმინდა გიორგის სასწაულმოქმედი ხატის ასლი ჩამოაბწანეს. ხატის ძალის შესახებ მრავალი სასწაული მოწმობს. წმინდანის ხატი უშვილოებს გამრავლებაში ეხმარება. ზემოვეძის წმინდა გიორგის სახელობის მონასტერში სიწმინდე გაჩეჩილაძეების ოჯახმა მიაბწანა. ოჯახის ყველაზე პატარა წევრი გურამი სწორედ წმინდა გიორგის მიერ მოვლენილ წყალობად ითვლება. თარყის წმინდა გიორგი ძალიან დიდი შემწეა. მე და ჩემი მეუღლე მართალია ასეა თქვამ, რომ თუ რამეს დაპირდები აუცილებლად შეგისრულებს, მაგრამ ჩვენ ერთიემ შეგვიშალა, რომ პირდებოდით ყოველთვის მატერიალურ ფასეულობებს და ხოლმე მაშინ შეგვისრულდა. ეს ძალიან დიდი სათხოვა, როდესაც ვთხარით, რომ ჩვენ პირიქით ქრისტეში გავძლიერდებით და ჩვენ შულსაც როგორც მომავალ ნამდვილ ჭეშმარიტ ქრისტიანად გავზრდით. წმინდა გიორგის ხატის ორიგინალი ქარელის რაიონში, სარკის მამათა მონასტერშია დაბრძანებული. მონასტერი რუის ურბნისის ეპარქიის დაქვემდებარებაშია. ჯვარგუმბათოვანი ეკლესია მე-17 საუკუნეში ააგეს. მამათა მონასტერში ხატის დაბრძანების შემდეგ უამრავი უშულო ადამიანი სალოცავად მიდის და წმინდა გიორგის შვილს ხოვს. მონასტერში ერთი განსაკუთრებული ტრადიცია შემორჩენილი. როცა ვინმე წმინდა გიორგი ძეს უბოძებს, გაბედნიერებული ოჯახი ეკლესიის ეზოში აკვანს ტოვებს. უამრავი ფაქტი არსებობს, როცა უშვილონი ან მხოლოდ ქალიშვილების მამები მიმართავდნენ ხოლმე წმინდა გიორგის და მათ ვაჟიანობა მიემადლებოდათ. მეც ერთ-ერთი ესეთი გახლავ ვარ, სამი ქალიშვილის მე შემეძინა ვაჟი და მადლიერების ნიშნად მე შევწირე აკვანი და მთელი ეზო ამ მონასტრის სავსე აკვნები. მათვისაც ხატის სასწაულის ჯერა და ქარელის რაიონში ჩასვლას ვერ ახერხებს, წმინდა გიორგისადმი ლოცვა ვედრება დღეიდან ბეწისის მონასტერში შეეძლებათ.